Atom Gubas tro Madlut ძალიან საინტერესო მოხსენებები იყო. ის ვითარება რაც შექმნილი არის დემოგრაფიასთან დაკავშირებით არის კატასტროფასთან მიახლოებული, თუ კატასტროფა არა, იმიტომ რომ იქნება ძალიან სერიოზული დისბალანსი რეგიონში. Да ту გავითვალისწინოთ მიმდინარე პროცესებს სოფლიოში, რომ სოფლიო წესრიგი რბილად რომ თქვათ, ძალიან სერიოზული საფრთხის ქვეშ არის და როგორ ჩანს ეს პროცესები გაგრძელდება, მე არავარ ოპტიმისტი ამ მიმართულებით, უახლოეს წლები ალბათ ჩვენ უგვიწევს ძალიან საინტერესო, მაგრამ საკმაოდ დრამატულ ვითარებაში ცხოვრება რეგიონში. ჩვენგან ჩრდილოეთით 500 კილომეტრში და ჩვენგან სამხრეთით 500 კილომეტრში მიდის სისხლიანი კონფლიქტები, გულისხმობ უკრაინას და სირიას და ერაყს, როგორ ჩანს ეს გაგრძელდება თუ არ გაფართოვდა. ჩვენ ვართ იმ მრავალსართულიანი პრობლემის ერთ-ერთი ბინადარი, რასაც ხვია კავკასიის რეგიონი და რასაც ხვია ახლო აღმოსავლეთი. Да сорет ам контекстит минда ჩვენ განвихილოთ ის პრობლემა, რასაც ხვია დემოგრაფია. Рамდენი ვართ ჩვენ და рамდენი ვიქნებით. Ак გამოითქვა მოსაზრება, რომ ერთ-ერთი თავი გამსაზღვრელი არის სოციალური პირობები. Მე ვთვლი, რომ ნაწილობრივ შეიძლება ეს ასე იყოს, მაგრამ ნაწილობრივ არ არის ეს ასე. Социальный договорება არ განსაზღვრავს ბავშვების რაოდენობას. მარტივი მაგალითები არსებობს, რომ გაცილებით უფრო ღარიბი ქვეყნების წარმომადგენლები, ღარიბი ქვეყნების ერები უფრო სწრაფად მრავლდებიან, ვიდრე მაღალგანვითარებული ქვეყნების წარმომადგენლები. ახლა სკანდინავია იცით, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მონაცემების ქვეყნები არის სკანდინავიური ქვეყნები, მაგრამ იქ ძალიან დაბალი არის შობადობა. Ано მე ვთვლი უფრო ეს კულტურულ და არ შემეშინდება ვიტყვი რელიგიურ ასპექტში უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ არსებობს ქვეყნები არაქრისტიანული ქვეყნები, თქვათ იგივე მუსლიმური ქვეყნები, რომლებიც ძალიან სწრაფად მრავლდებიან და ქრისტიანული ქვეყნების, ეგრეთ წოდებული ქრისტიანული ფასეულობების და ქრისტიანული სამყაროს ქვეყნებში ძალიან დაბალია შობადობა. მე ვთვლი რომ აქ ჩვენ გვაქვს გარკვეულწილად გარკვეულ, მე მგონი მამაოც და მე თანხმება, გარკვეულ მორალურ კრიზისთან აგვაქვს საქმე, პერსპექტივის შეგრძნებასთან აგვაქვს საქმე, ხვალინდელი დღის იმედთან აგვაქვს საქმე, იმიტომ რომ იგივე საქართველოს ახლა ღიად შეიძლება ვისაუბროთ, ყველა ჩვენი მოქალაქე არ არსებობს უმეტეს და უმცირეს, ჩვენ ქვეყანაში ყველა თანასწორი მოქალაქეები ვართ, მაგრამ იგივე ჩვენი ქვეყნის თქვათ მოქალ აზერბაიჯანული ოჯახები რო ავიღოთ საქართველოს მოქალაქეების, ისინი გაცილებით უფრო მეტი ბავშვი ყავთ და ღმერთმა გაამრავლოს ჩვენი მოქალაქეები არიან, მათი სიმრავლე ჩვენი ძალა არის, მაგრამ ქართული ოჯახები მანდამენც არ გამოირჩევით მრავალი შვილიანობით. არის რეგიონები, რომლებიც აბსოლუტურად მოშიშვლებულია, ბატონმა დიმიტრიმ ისაუბრა ამასთან დაკავშირებით, და უახლოეს ათწლეულებში ჩვენ გვექნება ცარიელი პროვინციები, ცარიელი რეგიონები. ასეთი არის პირველი კანდიდატურა, არის რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი, სადაც რამოდენიმე ბავშვია წელს დაბადებული და რამოდენიმე ასეული ადამიანია გარდაცვლილი. მე ასე მარტივად ვერ შევხედავ საქმეს, რომ სოციალური მდგომარეობის პრობლემა არის, თუმცა მე გეტყვი ჩემს გამოცდილებას, მე მოგეხსენებათ ვარქუთაის მაჟორიტარი და შეხვედრების დროს მოქალაქეები, როცა მოდიან ბიუროში, საკმაოდ ბევრი მოდის ახალგაზრდა წყვილები. ჯერ დაუქორწინებლები, მაგრამ სურვილი აქვთ მათ დაქორწინების, უბრალოდ ვერ ახერხებენ ამას, იმიტომ მათ არ აქვთ ელემენტარულად საცხოვრის. Да მე ასეთ ექსპერიმენტს ვატარებ, მათ ყოველ მათგანს ასეთ წყვილებს უსვამ შეკითხოს, რომ რამდენად შესაძლებელია, რომ მათ გადაწყვიტონ და იცხოვრონ იგივე რაჭა-ლეჩხუმში. მე უკვე მაქვსია დაახლოებით 40-მდე ასეთი წყვილის, რომლებსაც აქვს სურვილი, რომ თუ სახელმწიფო მიეხმარება მათ და შეიძლება საკარმიდან მონაკვეთებს, მაგალითად რაჭაში იცით, რომ ძალიან ბევრი მიტოვებული სოფლები არის, ძალიან ბევრი სახლკარი არის, ძალიან ბევრი
გამართული კარმი დამოარეს, მათ აქვთ სურვილი რომ დასახლდნენ იქ. აი ბატონ დიმიტრი, იქნებ ამ მიმართულებითაც ვიფიქროთ, გაგახსენებთ მე თქვენ 30 წლის წინ, დაახლოებით 20-25 წლის წინ იყო კოსტავას ფონდი, ერაბ კოსტავას ფონდი და გახსოვთ ძალიან ეფექტურად იმუშავა ამ ფონდმა, როცა ხდებოდა საკარმიდამო ნაკვეთების შესყიდვა და საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატებები ჰქონდა ჩვენ ამ მიმართულებით, როცა ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე წავიდა ქვეყნიდან და მათ მაგივრად ავასახლეთ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ამის საშუალება არ ჰქონდათ. იქნებ გვეფიქრა ამაზე, რომ ახალგაზრდა ოჯახებს შეუწყოთ ხელი დასახლდნენ რეგიონებში, იმიტომ რომ ცარიელი მიწა არ იცის, ის კაცობრიობა არ აცნობს აუთვისებელ მიწებს. თავის დროზე ჩვენ ის კონფლიქტი, რაც მოგვიხდა ცხინვალის რეგიონში, სწორედ ამ მიზეზით მოხდა. იქ ოსები ომით არ შემოსულან, უბრალოდ თემურლენგის ლაშქრობის დროს გაწყდა შიდა ქართლის მოსახლეობამ მტერთან ბრძოლაში და გადმოვიდნენ და დაიკავეს მათ ეს რეგიონი, სხვათა შორის ქართველი ფეოდალების ხელშეწყობით, იმიტომ რომ მათ ყმები ჭირდებოდათ. ვიცით ხო როგორც იყო ეს. იგივე მე არავის წინააღმდეგი არავარ, უბრალოდ მე ვარ მომხრე, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ინტერესები, იმიტომ რომ თუ გადავავლებთ თვალს ჩვენ სამეზობლოშიც და ზოგადად სოფლიოში, ყველა ხალხი არის საკუთარი ინტერესების დაცვაზე გადასული. ჩვენ ვერთობით რაღაც მესამე და მეორე ხარისხოვანი პრობლემატიკით ამ მიმართულებით საერთოდ არანაირ წვლილი არ შეაქვს ამ საკითხში და ამ პრობლემის გადაწყვეტაში ქართულ მედია საშუალებებს. მე რამოდენიმე წელია, თუ მეტი არა, რამოდენიმე წელზე მეტი არის რა ნამდვილად, ერთი 10-15 წელია მე არც ერთი გადაცემა არ მინახავ, სადაც იყოს წარმოჩენილი თქვა მრავალშვილიანი ოჯახები, მათი საქმიანობა, ყოჩაღი ქართველი ფერმერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ პროპაგანდას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ჩვენ პროპაგანდა არ აგვაქვს. ძალიან ხშირად შეიძლება ითქვას ისიც, რომ არ გვინდა ცუდზე ლაპარაკი, ვილაპარაკოთ კარგი, რა თქმა უნდა კარგი ბევრი გვაქვს ალაპარაკო, მაგრამ ცუდი ის არის, რომ რეალობა გვაქვს ჩვენ, ასიმეტრია არის კავკასიაში. რაც შეეხება აფხაზებს და აფხაზების საკითხს, აფხაზებს გაცილებით უფრო მძიმე აქვთ ვითარება ვიდრე ჩვენ ქართველებს, იმიტომ რომ აფხაზებს არა მარტო ეთნიკური გადარჩენის, არამედ ფიზიკური გადარჩენის პრობლემა უდგათ. ეს არის ძალიან სამწუხარო, საგანგაშო და აფხაზების გარეშე საერთოდ ქართული კულტურა, ქართველი ერი და ქართული სახელმწიფოება ჩემთვის წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ისინი არიან მოწილენი ზოგადად ქართული კულტურის. აფხაზობა ერთხელ ერთმა დიდმა ქართველმა აფხაზებს უთხრა, რომ თქვენ ვეფხისტყაოსნის წილიც გეკუთვნითო და ეს იყო მართლაც რომ ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი ნათქვამი. აფხაზური ნობილიტეტი იყო ქართული სახელმწიფოს შექმნის ინიციატორი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ბოლო გაერთიანება მოხდა სწორედ აფხაზეთის, აფხაზთა სამეფოდან და აფხაზეთის სამეფო თავის დროზე აფხაზური ნობილიტეტის მიერ იქნა შექმნილი. მე ამ მიმართულებითაც მანდამაინც ბევრი წინადადება არ მაქვს, იმიტომ რომ აფხაზეთში მიდის ის პროცესი, რომელიც უნდა დასრულდეს გარკვეულ წილად. ეს არ არის მანდამაინც კარგი პროცესი, მაგრამ აფხაზური საზოგადოება ალბათ უნდა დარწმუნდეს, რომ მათ აქვს ძალიან მძიმე ვითარება რუსეთთან მიმართებაში, რომ სწორედ რუსეთის სახელმწიფო არის ის სახელმწიფო, რომელსაც შეუძლია ბჭყალებში უზრუნველყოფა გააკეთოს აფხაზი ეთნოსის განადგურება, ფიზიკურიც და ეთნიკურიც. მითუმეტეს ამის გამოცდილება არის მე-19 საუკუნეში, რაც მოხდა, მუხაჯირობის ინიციატორი და ხელის შემწყობი იყო სწორედ რუსეთის იმპერია. და სწორედ ქართველები იყვნენ მაშინ ილია ჯავჯავაძის გამოსვლაც ვიცით ჩვენ, რომ ქართულმა საზოგადოებამ დაიცვა აფხაზების ინტერესი, თუმცა მაშინაც ბევრს ვერაფერს ვერ წვეტდით ჩვენ. დღესაც ჩვენ ვერაფერს ვერ წვეთ, ნებისმიერი ჩარევა თუნდაც პოზიტიური აფხაზების მხრიდან განხილული არის როგორც პროვოკაცია. ამიტომ მე ვთვლი, რომ რამოდენიმე წელი დაჭირდებათ აფხაზებს მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მათი მდგომარეობა არის ჩიხში შესული. აფხაზებს ეს კი აქვთ ნამდვილად, რომ დაიცვან თავისი ღირსება, თავისი თავი და მე იმედი მაქვს, რომ სწორედ თვითონ აფხაზები მიიღებენ გარკვეულ გადაწყვეტილებას. ჩვენი მხრიდან ნებისმიერ დროს უნდა იყოს მზაობა, მხოლოდ და მხოლოდ მზაობა,
რომ პირველსავე დაძახებაზე მათი მხრიდან ნებისმიერ დახმარების სახით, ხო, ჩვენ უნდა ვიყოთ მზათამისთვის. ძალიან კარგად მუშაობს სამედიცინო პროექტი. მე მინდა მადლობა გადაუხადო როგორც სამინისტროს, ასევე კომიტეტს, ჩვენი პარლამენტის და ბატონ დიმიტრის, რომ ძალიან ბევრს მუშაობენ ისინი ამ მიმართულებით. აფხაზებთანაც, რუსებთან უფრო ძიმეთა გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ცხინვალის რეგიონი უფრო მოზღუდული აქვს რუსებს, თუმცა იმ ხელშეკრულების შემდეგ აფხაზეთში ძალიან დამძიმდა ვითარება. თვლი, რომ აფხაზურ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომლებსაც ეს ესმით კარგად. ისინი არიან გარკვეული ჩამოყალიბების პროცესში, კერძოდ იმაში, რომ გაკვირვებიდან ალბათ მალე აღშფოთებაში გადავა მათი პოზიცია და სწორედ ამ დროს ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, რომ მათთან ვაწარმოოთ ურთიერთობები. ამ მიმართულებით რაღაც ნაბიჯები არის გადადგმული, არის კონტაქტები, არიან შუამავლები, სხვათა შორის იგივე ჩრდილოეთ კავკასიელები, რომლებსაც შეუძლიათ გარკვეულწილად შუამავლის როლი ითამაშონ ჩვენ და აფხაზებთან ურთიერთობაში. მე მიმაჩნია, რომ ეს არის სწორი. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს კარგია დღევანდელი ჩვენი გაერთიანებული სხდომა, რაც უფრო ხშირად შევხვდებით ერთმანეთს, კარგი იქნება. დიდი სიამოვნებით გეწვევით ბატონო ვახტანგ თქვენ დაწესებულებაში, დაგპატიჟეთ, მოვალთ, დავგეგმოთ ერთად სათავარ ჩვენ პარლამენტარები ამისათვის. ხანდახან ალბათ მოგვიწევს დახურული სხდომების გამართვაც, იმიტომ რომ არის საკითხები, სადაც ყველაფერზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ სახელისუფლებო პირების განცხადებას ყოველთვის მოსდევს რეაქცია. მუშაობა ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, თუმცა მე ვთვლი, რომ თვითონ ის მხარეც და ის ტერიტორიებიც, რაც ჯერჯერობით ჩვენ შეგვჭადა და ღვთისმადლით ალბათ აღარ შემცირდება ჩვენი არეალი, ქართული სახელმწიფოს არეალი, იურისდიქცია, ჩვენ ძალიან სერიოზულად გვაქვს სამუშაოები ჩასატარებელი. მაგალითად იგივე რაჭასთან დაკავშირებით ახლა გამახსენდა და ვამთავრებ ჩემ გამოსვლას. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ქუთაისი მექვენა ონის საავტომობილო გზის აღდგენა. რაჭას ვერ გადაარჩენს თბილისი და თბილისელი რაჭველები, დავარქვათ ასე, ხო? რაჭას ალბათ უფრო გადაარჩენს ქუთაისი და ქუთაისელი რაჭველები, იმიტომ რომ უფრო ახლოს ცხოვრობენ ისინი, მათ უფრო მეტი კონტაქტი აქვს, ამიტომ მე მიმაჩნია, რომ სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს იმ გზის აღდგენას, იმიტომ რომ თერჯოლიდან მიმავალი გზა საკმაოდ შორია ქუთაისიდან თუ ჩავთვლით, და ეს მარტო რაჭის ფეხზე დადგომას არა, არამედ ლეჩხუმის ქვედა ზონის სოფლების ფეხზე დადგომასაც შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ მე რამდენთან ვიცი ქუთაისში მოქალაქეები, ქუთაის მაცხოვრებლების თითქმის მესამედი არიან ლეჩხუმისა და რაჭის წარმომადგენლები. ამიტომ სხვათა შორის ეს კარგი თვისება კი გვაქვს რაჭველებს, რომ არ ვიცით მიტოვება საბოლოოდ, მაგრამ აუცილებელია უკან დაბრუნდეს იქ ხალხი. დღევანდელი მონაცემებით ბატონმა დიმიტრიმაც ისაუბრა, რომ მილიონამდე გაიზრდება ჩვენი პენსიონერების რიცხვი. ამას ჩვენ თუ დავამატებთ მილიონ ქართველს, რომელიც წასულია ქვეყნის გარეთ ემიგრაციას და უმრავლესობა მათაგანი არ არის საპენსიო ასაკის, გამოდის, რომ ჩვენ ვართ განახევრებულები დღეს. განახევრებული არის ქართველი ხალხი, ფაქტიურად 2 მილიონი კაცი არის დღეს, ვისაც შეუძლია ბავშვი გააჩინოს, ვისაც შეუძლია პროდუქტის შექმნას, ბიზნესი დაიწყოს და ასე შემდეგ. ეს სოციალური პროგრამები, რომელიც განახორციელა ჩვენმა ხელისუფლებამ, ძალიან კარგია, მაგრამ როგორც ვთქვათ მართალი, დიდხანს ამას ქართული ბიუჯეტი ვერ გაუძლებს. ვერ გაუძლებს ნამდვილად ამას ქართული ბიუჯეტი და მივიღებთ კატასტროფას. და აქ დამნაშავე არ იქნება არავინ, ცალკე. ყველა ერთად ვიქნებით დამნაშავე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით პროპაგანდა. პროპაგანდა არის აუცილებელი და მე მოუწოდებ ჩვენს მედია წარმომადგენლებს, რომ იმ თემატიკებს დაანებონ თავი, რაც არ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს უმნიშვნელოვანესი ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხებზე უნდა ვიმსჯელოთ. გადამწყვეტ როლს ითამაშებს ქართული ეკლესია, როგორც ყოველთვის და ცოტა სული რომ მოვითქვით ამ წლებში, ამ ბოლო წლებში, სწორედ ჩვენი პატრიარქის და ქართული ეკლესიის დამსახურება და ვთვლი, რომ ამ საკითხში ხელისუფლებამ, საერომ და სასულიერომაც უნდა ვითანამშრომლოთ და საერთო საქმე უნდა გავაკეთოთ. დიდი მადლობა, უკაცრავად ბევრი ვისაუბრე. მადლობა.